რა ნორმალური იყო. მართლა, ნუ კაი იყო. კარგად ჩართი. კი. ნუ რაღაცა როგორც გავიგე შეხლა-შემოხლა იყო სხვადასხვა ქალაქებში, მაგრამ მთლიანობაში კაი იყო. ძალიან კარგი პოლიტიკოსები დარჩენ მიღმა გარეთ. დადებითად ვერ ვაფასებ. უარყოფითად ვაფასებ. უმაღლეს მშვიდობიანად ყველაფერი ხუთიაზე ჩატარდა. კი, ძალიან. ჩვენთან კარგად ჩატარდა და სხვაგან ვერ გეტყვი ბატონო, არ ვიცი. როგორ უნდა შევაფასო? რაია რო ერთი მეორეს ჭამენ ისევე და ისევე იგია. მეტი რა უნდა შევაფასო? პირველი ტური, რა ვიცი, ზოგი იძახის არა ვარ, ზოგი იძახის კი ვარ და რა ვიცი, ჩემთვის მისაღებია რა თქმა უნდა, მე რა პატარა კაცი ვარ, ვის რა ვირას მეკითხება. ძალიან ცუდად ჩატარდა ეს არჩევნები ყველასთან შედარებით და გაყალბებასაც ჰქონდა ადგილი. არ შეიძლება რომ ერთი პარტიას არსად არ გაიმარჯვებია, მარტო ერთი პარტიას ჰქონდეს გინდა მაჟორიტარებში და გინდა პროპორციულში სულ ამხელა ქულები. მეტი როგორ უნდა შევაფასო, როგორ გაყალბებული იყო, გასული არ იყო ნაციონალები? 8 ოქტომბრის არჩევნებს საერთოდ ვაფასებ უარყოფითად. ასე თუ ისე იყო პატარა დარღვევებიც, მაგრამ ძირითადად ნორმალურად ჩაიარა.